მთელი 20-25 წელი არც წყალი არ მოდის, რა ვიცი. ყოველ გაზაფხულზე გპირდებიან, გამოვიყვან წყალსო, გავაკეთებ თუ აი რა ვიცი, ბოსტანი ვერ მოყვა თავისთვის, არაფერი არ გვიხმება ნაკვეთები რა. რა ვიცი, როდმე უნდა გაგძელდეს ესე. ზეორე. თანხებია გამოყოფილიო გაზაფხულზეც ვიყავით და გავაკეთებ თუ წელს აუცილებლად გავაკეთებ თუ ნახე და წყალი არ მოსულა არაფერი. აბა ერთი წყავთ ნაკვეთს. აი წინ როარხი მოდის ვედრებით ვეზიდებით და იმით წავთ ბოსტანს რაღაც პომიდორი და რაღაც მაინც მოვიყვანო ცოტმოტა. აი ესე ღვთისინაბა რა ვართ რა უბრალოდ მეტად. შემაბოვა გვექნება ბოსტანი არა და არა. თელეუბანში შეწუხებული ვართ გაიგე რომ აი სარწყავი სასმელი წყალი კი გვაქვს გაიგე მაგრამ აი ეს ერთი 11 12 წელია 2000 წელში გადმოვილი აქ და იმის შემდეგ ჩვენ იმას წყალი არ უნდა შენაკვეთებს. აი ეს ბუნების იმედზე თუ რამე მოდის მოდის რა და რო იყვენ რაც შირები ვართ და არც მაზღრები რა. და თუ წვიმა არისო გვალვის პერიოდში როგორ წყავთ? არ ვწყავთ. Ну, შემუშავებული აქვს, ეთქობა ეს მიწასაც ის იმუნიტეტია თუ რა არის, გაიგე და თავისით რაღაცნაირად იმაშურება რა. თუ მეკითხეთ ამ პრობლემას თუ ნაკავშირი. ასე იყო აგე სათავეს გავაკეთეთ, აგე თელი უბანი ვიყავით, ის რაღაც არასამთავრობო ვიღაცემა გააკეთეს არ ვიცი. მაგრამ იქ ქვემოთ გასაკეთებელია თელი კანავები და გასაწმენდია და იქ ზემოთ ოჯახები კერძო პირები ცხოვრობენ და რომლებთანაც უბრალოდ ვერ შეეხები, იმიტომ უფლება არ აქვს ჩვენ გაიგე და იქ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი თუ გასაკეთებელია. მაგაში მთავრობა თუ არ შეერია, ჩვენ არაფერი ძალა არ აქვს. მეცხრე ქუჩაზე ზემო ალვანში არის სარწყავი არხი, გაფუჭებული 20 წელზე მეტია და თუ ჩატარები არ ამისამუშავო ან თუ იგეგმა. მიმდინარე წეს არ ჩატარებია. გათვალისწინებულია მისი რემონტი, თანხა არის და გაკეთდება. რო 9 ქუჩას გაუკეთდა და მე-10 რომ მიჯნას ეძახიან ჩვენთან უახლოეს მომავალში, ამ დღეებში. ამ დღეებში უკვე კი. ტრაქტორი გვაქვს აფუჭებული, გაკეთდება და დაიწყება რემონტი. ანუ ტრაქტორზეა. კი, 9 არხზე გაიწმინდა, მუშები ყოდა დაქირავებული სოფლის პროგრამით და მე-10-ს როგორც ტრაქტორს გავაკეთებ, გაკეთება მაშინ.